ცუდმა ამინდმა და ძლიერმა ქარმა თბილისის ქუჩებში არაერთი პრობლემა შექმნა, თუმცა მთავარი ეპიცენტრი ახლა არის დიდი დიღომი და დიღმის ტერიტორია, სადაც თითქმის მშენებლობები არის დაზიანებული და ერთ-ერთი სარაჯიშვილის მეტროს მიმდებარე ტერიტორიაზე ერთ-ერთი კორპუსის ფასადი რამოდენიმე საათის წინ ჩამოიშალა, საბედნიეროდ დაშავებული აღნიშნულ შემთხვევას არ მოჰყოლია, თუმცა დაზიანებული არის ავტომობილები, ფასადის ჩამოშლა მოჰყვა ის, რომ ჩახერგილი არის ეზო და ახლა ადგილზე მიმდინარეობს დასუფთავების სამუშაოები. სოციალურ ქსელებში ასევე ვრცელდება ის ფოტო თუ ვიდეო მასალები, რომლის მიხედვითაც არაერთი პრობლემა არის შექმნილი თბილისის ქუჩებში, მათ შორის არის ის, რომ მშენებარე კორპუსების ტერიტორიაზე წაქცეული არის ამწეკრანი, ასევე არის ჩამოშლის პირას რამდენიმე მშენებარე კორპუსი და საფრთხე არის ასევე ხეების წაქცევისაც, რაც რელევანტური ხდება ხოლმე თითოეული ძლიერი ქარის დროს, თუმცა აღსანიშნავი არის ის, რომ ჯერჯერობით დაშავებულების შესახებ ინფორმაცია არ ვრცელდება. აღსანიშნავი არის ისიც, რომ კორპუსი, რომლის ფასადიც სულ რამდენიმე წუთის წინ ჩამოიშალა, არის დასრულებული პროექტი და აღნიშნულ ბინებში 5 წელია უკვე, როგორც ადგილობრივები გვიყვებიან, მაცხოვრებლები შესახლებულები არიან, თუმცა მიუხედავად ამისა, მათ აქვთ კითხვები თუ არის თუ არა გაკეთებული შესაბამისი სამუშაოები ხარისხიანად, ვინაიდან ერთი ძლიერი ქარი გახდა საჭირო იმისათვის, რომ ფასადი სრულად ჩამოშლილიყო და ადგილზე პრობლემები შეექმნა. აი ფასადი რადგან იყო გაკრული, ახლა ის არის. ჩამოიყარა რა ქარმა, ვერ გაუძლო არბაც, ვერ გაუძლო და ახალი აშენებულია, რამდენი წელი? კი. ახალი აშენებულია გას. ერთი მანქანა არის დაზიანებული, მარტო მე მგონი აქ გადაუღეს სურათი. მე პატრონი. მე ჩამოვედი, ვიყავი ჩამოსული 12 საათი პირველი. ის შუშა ქონდა უკან გატეხილი, აგერ ჩანს ის მაშინა. ასეთი სუსტად რა ვიცი, ძლიერი ქარია ალბათ. აი ნახეთ, აი ხედავ რა ხდება. როგორც ვიცი, ფასადი ჩამოინგრა, დათმობათ რაღაც. როგორც ვიცი, დასრულებული პროექტი. რომ მოვედი, უკვე ჩამონგრეული იყო და როგორც მითხრეს, მანქანებს დაეცა, ნანგრევები, სხვა არ ხდება. თავიდან როცა ჩამოინგრა, მალევე არის. კი, ფასადია. რამდენი ხანია ეს შედგა და საკმაოდ 5 წლის უნდა გქონდეს. მანქანებია დაიწყეს. პროექტი დასრულებულია, მაგრამ მერიას არის ჩაბარებული თუ არა, არ ვიცი. აი ხონა გავარკვია მაგის გოლიდან უნდა მოვიდე. აი ხო და დავინახე და გავჩერდი. აი რაც არის ეს არის, არ ვიცი. აი ახლა მოვედი გასარკვევად. ცუდი ამინდი და ძლიერი ქარი ყოველთვის ქმნის პრობლემებს თბილისში და იმ ტერიტორიებზე, სადაც განსაკუთრებით ძლიერი ქარი იცის, როგორიც არის ეს დიდი დიღომი და დიღმის ტერიტორია, შესაბამისად მოქალაქეებს განსაკუთრებული სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. თეკლა დონაძე იყო პირველების პირდაპირ ეთერში. მადლობა თეკლა. მართლმადიდებელი ეკლესია